გამარჯობა. დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად ეთერშია გადაცემა რედაქტორი. მე მისი წამყვანი, BMG-ის რედაქტორი ინგა მურუსიძე ვარ. მე ჩაიეობის აღორძინებას მოყვება დამატებითი სამუშაო ადგილები და შესაფერისი შემოსავალი ოჯახებში. ამ განცხადებით წარადგინა 2016 წელს მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა პროგრამა, რომელიც მოქალაქეებს გაველურებული ჩაის პლანტაციების აღდგენაში, მოვლასა და რეალიზაციაში უნდა დახმარებოდა. დადგენილებაც გამოიცადა პროგრამაც დაიწყო. ქართული ჩაის პროგრამა რამდენჯერმე დაკორექტირდა. Bolos gasul წელს, როცა გაიზარდა დაფინანსება კოოპერატივებისთვის, გამარტივდა პროგრამაში ჩართვის პირობებიც. Სოფლის განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, ამ დროისთვის პროგრამაში არაერთი ბენეფიციარია ჩართული. Პროგრამის მიზანი დასაქმების გაზრდა, ქართული ჩაის პოტენციალის საერთაშორისო ბაზარზე გატანა და ეკონომიკაში ჩაის წილის ზრდა იყო. შესრულდა თუ არა ეს ამოცანა, ამაზე დასკვნას სავარაუდოდ ჩვენ სტუმართან საუბრისას გამოვიტანთ, თუმცა მანამდე წარვადგინოთ სტატისტიკა. Programul დაწყებიდან 8 წელი გავიდა. Თუმცა, გაგაცნობთ 2016-2022 წლის მონაცემებს, რადგან მიმდინარე წელი ჯერ არ დასრულებულა. Statistica გვაჩვენებს, რომ 2016 წელს ექსპორტზე 1500 ტონაზე მეტი ჩაი გავიდა, ხოლო 2022 წელს უკვე 2200-ზე მეტი. Statistica მზარდია, თუმცა როგორც ჩანს, არც ძალიან. Რაც შეეხება ქვეყნებს, სადაც ქართული ჩაი იყიდება, ჩამონათვალი ასე გამოიყურება: აზერბაიჯანი, სომხეთი, ჩინეთი, ბელარუსი, რუსეთი და ასე შემდეგ. Სოფლიოს ბევრი ქვეყანა, თუმცა მცირე რაოდენობებით. Რამდენად ითვისებს კერძო სექტორი ჩაის პლანტაციების პოტენციალს, რა გამოწვევები აქვს დარგს და საკმარისია თუ არა ის სახელმწიფო პროგრამები, რაც დღეს მოქმედებს, ამ და სხვა კითხვებზე დღეს ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. თენგიზ სვანიძე, მეჩაიეთა ასოციაციის თავმჯდომარე უკვე სტუდიაშია. ჩვენი რესპონდენტი არაერთი წელია ამ დარგში მოღვაწეობს. სხვადასხვა დროს იყო ქობულეთის ჩაის ქარხნის ტექნიკური ინჟინერი, გაერთიანება ქართული ჩაის ტექნიკური განყოფილების უფროსი, სააქციო საზოგადოება ქართული ჩაის გენერალური დირექტორი, ქართული ჩაის მწარმოებელთა ასოციაციის პრეზიდენტი, არასამთავრობო ორგანიზაცია კავკასიის ბიზნესისა და განვითარების ქსელის ხელმძღვანელი, სავაჭრო პალატის ბორდის წევრი, არასამთავრობო ორგანიზაცია ასოციაცია აგორას აღმასრულებელი დირექტორი. ჩამონათვალი ვრცელია, თუმცა ახლა ამ რამდენიმე დამსახურებით შემოვიფარგლოთ და მივესალმოთ ჩვენ სტუმარს. მოგესალმებით ბატონო თენგიზ. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო თენგიზ, დავიწყოთ საუბარი ჩაის, ქართული ჩაის აღორძინების პროგრამის შეფასებით. უკვე 8 წელი გავიდა, რაც საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ გავაკეთოთ შეფასება. Რამდენად სწორი იყო ამ პროგრამის დაწყება, რამდენად გამართლა, გამართლებულია იმ თანხების ხარჯვა ამ პროგრამისთვის, რაც ბიუჯეტიდან არის გამოყოფილი და თანხები არც ისე ცოტა. Ну, შეიძლება ფერმერებისთვის მცირე, თუმცა ბიუჯეტისთვის არც ისე ცოტა. Რამდენად გამართლებული იყო ამ პროგრამის დაწყება და ვართ თუ არა იმ მიზნებთან, რაც ჩამოუთვალე კიდეც შესავალში? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა საშუალებისთვის, რომ ჩაის შესახებ გავაკეთოთ ინფორმაცია და თქვენს მაყურებელს მივაწოდოთ. დავიწყოთ იქედან, რომ 2016 წელი ახსენეთ, ეს ის პერიოდია, როდესაც დარგში საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგ დაიწყო პრობლემები და ეს ის პერიოდია, როდესაც უკვე 2000-იან წლებში გაჩნდა ჩაის ნედლეულის დეფიციტი. Ანუ ჩაის წარმოება გაუსწრო, წარმოების სიმძლავრეობა გაუსწრო ნედლეულის რაოდენობას ჩაის ფოთოლზე მოქმედებაში და საჭიროება გახდა იმის, რომ ნედლეულის ბაზა დაწეოდა გადამამუშავებელი წარმოების სიმძლავრეს. Საერთოდ. Საერთოდ, დიახ. Საერთოდ ჩაის წარმოებაში, ესე იგი ნედლეულის დეფიციტი გაჩნდა. Ანუ ჩაის პროდუქციის წარმოება შეგვეძლო, მაგრამ არ იყო ნედლეული. Აქედან გამომდინარე, დღეს ეს რიგში დადგა ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია. Თუ პრეისტორიას შევხედავთ, საქართველოში 67000 ჰექტარი ჩაის პლანტაცია იყო 90-იან წლებში, გასული საუკუნის, და დღეისათვის, აი იმ პერიოდისათვის 2010 წლის შემდეგ, როდესაც გაკეთდა სარეაბილიტაციო პროგრამა, არა, როდესაც აღწერა გაკეთდა თუ რა ფართობთან ქონდა საქმე, დაახლოებითი ციფრი ეს, რა თქმა უნდა, სადღაც 10-12000 ჰექტარი ჩაის პლანტაცია იყო და მათ შორის ძირითადი ნაწილი იყო გაველურებული, ასე ვთქვათ, ექსპლუატაციაში არ ყოფილი. დაახლოებით 3-4000 ჰექტარზე იკრიფებოდა ჩაის ფოთოლი მხოლოდ და მხოლოდ. აქედან წამოვიდა ეს იდეა, რომ ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის პროგრამა განხორციელებულიყო სახელმწიფოს დახმარებით. Mașin de subsunobi sa ministru și ei cum să am ușor jucupi, da, ce în tan ertat, ce ai stărâm vălta asociația asta în ertat, e să gândi trebuie asupra cu atât am ușor, da, ședga texti,
მთავრობის დადგენილების და 2016 წელს ეს დადგენილება გამოვიდა. რამდენი ჰექტარია ახლა? Ეხა უკვე რეაბილიტირებულ სამბობ თუ საერთოდ რამდენი ჰექტარია? საქართველოში რამდენი? აი მოგახსენეთ პერიოდი, ესე იგი დაახლოებით 10-12000 ჰექტარი პლანტაციას ვითვლიდით ამ პერიოდისათვის და კიდევ ერთხელ ამბობ 3-4 ჰექტარი, 3-4000 ჰექტარი იყო ექსპლუატაციაში, სადაც შეიძლებოდა ფოთლის მოკრეფა. Დანარჩენი გაველურებული. Am dat gaine bași, gani sa zura, sa hm spus da hmare bistili, es hot, tana da pina se biti programa, diferenții rebula iho midgomebi, calke iho esegi im halhistu i suisat sam cu treba și conta plantația, calke iho im halhistu i suisat i jarit conta rebuli sa hm spus cam plantația, da calke cooperative bistuis, diferenții rebula, sa hm spus va pina se da dana harzi samot, Samuzdat, 60%, samuzdat, 80%. Când se zbura, ert hectarze, este uali cipri, uriata schuta silari, ert hectare, reabilitații sunt, am tahidan, samuzdat, 80%, diferenții regulate, ihtida, s-a hăbit spus, am udiodat, 60%. Magram, tahidan, uala pe verihna, ca tu alții nebuli, am dat gândul, băi, s-a hadia, este tipiro bebi, რომ ბენეფიციარებმა, აი მაგალითად პირველ ორ წელიწადს გამოყოფილი თანხა იყო დაახლოებით 3 მილიონი ლარი ყოველ წელს და ამას ათვისება ვერ მოხდა ჩვენ და გასაკვირად. მე რა გადავხედეთ ჩვენ ამ დადგენილებაში რა იყო შესაძლებელი და პირველ რიგში თავარი პირობა რაც იყო ამ დადგენილებით ბენეფიციარი რომელიც დაიწყებდა ჩაის რეაბილიტაციის პროგრამაში შესვლას ასე ვთქვათ 3 წლის თავზე Am beneficiar sunt unda konoda, ceai zgadam amușoebeli sa carmo, carcoulis simzlauris. Ehla, carmo gdgeniat, când visa scherzo plantația aux, tau șot hut hectari, mașin hut minimum hut hectari unda copilul coriabilite rebuli, hut hectari zalieni și otat când a cărzo sa gutrebu și unde zbers când ai ger tarabuli, zic tatat cooperative bi, da, am bis reabilitații paralelurat, sa da, tuita bis tana da pinaseba ciho, 40% ან 30% და 3 წლის შემდეგ უნდა ჩაებარებინა აშენებული ფაბრიკა და იქ უნდა გადაემუშავებინა რეაბილიტირებული პლანტაციიდან მიღებული ნედლეული. Ამის შესაძლებლობა პრაქტიკულად არავის არ ქონდა. Ერთ ფაბრიკის აშენებას დაახლოებით 200-300000 დოლარი უნდა, ამას ვერანაირ ვერ შეძლებდა, ამიტომ ამ პუნქტმა შეაშინა ბენეფიციარები და ძალიან ცოტა ბენეფიციარმა მიიღო მონაწილეობა პირველ ორ წელიწადს ამ პროგრამაში. Შემდეგ Când ai ieșit de școală peri, ce înșeau de ținut de მთავრობაში და ეს პუნქტი სამწუხაროდ სამი თუ ოთხი წლის შემდეგ იქნა ამოღებული, ანუ ვალდებულება ფაბრიკის აშენების და ეს ბენეფიციარების ნაკადი გაიზარდა. Საერთო ჯამში ბევრი ვარ გავაგრძელო ამ 8 წლის განმავლობაში დაახლოებით 1700 ჰექტარი პლანტაციის რეაბილიტაცია მოხდა. Ეს თითქოს ერთ შეხედვით მცირე ციფრია, მაგრამ არც ისე 1700 ჰექტარი ჩაის პლანტაცია იმ ფონზე როცა 3-4000 ჰექტარი პლანტაცია იყო ექსპლუატაციაში არ არის მცირე ციფრი. Იმედია რომ არის ასათვისებელი ტერიტორია ახლა დარჩენილი რაც ელოდება ექსაში შროება დგას უკვე რა და რატომ იცით ამ გაველურებული ჩაის პლანტაციები და რომელიც ჯერ კიდევ შემორჩენილია ბევრ მათგანს უკვე Am uheșit o mie adgenda, este egi, schoara gaci, ce anul sleba. Zirta, da, lurgi moțu spantație, biscașe ne bizdros, bevri ce ai spantație, este egi, am uit zirpa, da, lurgi moțu se cada erto, da, ari sa ișure bero, sa reabilitație, plantație, bic, ar darces. Am tom, ce nu, a gaci se ține de bocunda, ce ta în lirom, ix sa da ce ai spantație, ca și nebuli. Imi si geari de gacema, da, tu gaicema, i geari da ușa, ta însă cu treba și gadaicema, პირობაში შევიტანოთ რომ პროფილს არ შეიცვლის. Ეს რატო გვინდა, იცით რომ ჩაის პლანტა ჩაი საქართველოსთვის მცირე რაოდენობით, არა იმ რაოდენობით რაც მე ვთქვი ახლა 77000 ჰექტარი და 100000 ტონა პროდუქციას რო აწარმოებდით, ეს რა თქმა უნდა აღარ დაბრუნდება და არც არის საჭირო, მაგრამ მცირე რაოდენობით, რასაც თუნდაც დღეისათვის ვაწარმოებთ, აუცილებელია საქართველოს ეს პროდუქცია აწარმოოს, იმიტომ რომ ეს არის ეკონომიკისთვისაც ძალიან სასარგებლო. Valuta și modul de export se caută în producție, dar asta varia. Sam și-au adgilebia, i se trăie în regiune. Comunicația cu ei, mi se bisi jarit ca da se mestanda ca și rebit, da, tu cu ca și tu cu conda, tu cu tu getan. Cine da debit, cine da debit, adgilia, da, ganhiul este proces și are, ți ragați niu se bie, că am plate se uce vergadați, da, vesa, că ragați ragați, ca nu cum de bari acte și așa satani alba, tu slebebi.
Dar tu ești să reabilitați o plantație, ar dar ce ar fi, când programul ăsta s-a zrit, dar e că rastul tavaria, șem de grod, dacă ucide, ceai să agdgena, da, rastul tavaria, unui plantație, bizgașeneba, ramu de nimeger, zvirici de ba, ahali plantații, zgașeneba, vidre. Și mai jame blat, anut, când Twitterom este o camartelebuli programa, camartelebuli tanhis harjoa, nimitorom mizani mirceuli, arat tau idan vet Twitterom ai nedleuli si israodon, raodon obismire, arat bazar știrde bota. I se tișe de gebi ver muc, arat sa cerui tulidit magram, es kede vertelobu, tulebe bișeta nișem de gam programa și ufro carga tamușal da, da, imediat mondeno tlepși. Upromete plantații, reabilitația mohteva, da, es, targistuis, aliansa se reu, armato targistuis, cuehnistuis, imi doresc, dacă tu lumai, mecea obis cuehna titule, da, ce-ai zdacar cu arogurți targis, cuehnistuis, ari creva, s-a surmit. Tu am povestit rom, hirtiani s-a hrănit pe documente unde și-am ușa pe buli, o, ce-ai zdacar cu arogurți majorez regulație, bisau rode, terti puncte, isi, knevarat, ahlau, că da, s-a helet. Tu, ca actul insulam, mimar tu le bitez ca sult, al sambu, ditam, asrom, s-a ceru, o, este documente și-a cunat, tu condat comunicația, s-a plis ca nu trebuie să agent, o să nu s-a ministru, stan, da, ameți insulat, tu, ca actul am mimar tu le bitez, tu, din are obsam documente, mușa. Nu, ca să-mi dăm temaze, dar am artu am temaze, ce în Sakartvelos parlamentului, agrarul sakta comitetul, șeikhmle, ceai sam ușo ojgupi, e greu să debuli, ramudin me șeho drakunda, dar am artu esaket hiro, ceai sam ușo ojgupi, rogur dar cuit. Cartuli ceai programa? Cartuli ceai programa. Ah, de etienii sakam ușo politici documenti, ceai sam dacă ușo ojgupi, dar am artu es, ramudin me saket hiro, ceai zgza, bio, ceai zarmuba. Raz darks șirdeba, moclet, urcuen țarmugit genia, ise, ramudin meganhilua mohta sakartvelos parlamentului, mecea e bismonacileobit, specialiste bismonacileobit, s-a bulogeam și parlamentul s-a agrarul s-a gătat comitetul, mi-i rod, a dgen leba, s-a dat se s-a gătat hebi, cola peri, ce am uțerili, a dat s-a gătat hebi, se tira. Ai cum dat se s-a gătat hebi, se politic is șekhmna ceaiși, ceais. Ceai rogoș turismis, ca nu-i tare bași chartua, este reabilitații programa, tavista od misi, mașicule bi șetana da, uprocarga tam ușeau ban programis, bioceai starmu bi se cahali seba, da, este programa mușeau, scotășuri sa agento și scoada scoada dargebze, da, mașuri, ceai mașii, le-am unat, le-am igos, am mașii, este dat gen, le-am dat gen, le-am care mă zdat să obțin un lobby sam ministru și da, mim din Reus, permanentul at, mușa obaro, e sa ghet hebiru melic, agro sa ghet comitet, ma da, e da, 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 Patun Tengiz, am ușor da mai și de verti programa rații o să suplosa mai urneu tehnic este hanata finanțebis programa. Permere mai sargebles, am benefit ebit, rogor picrop, sac marisat sargeblo, ben permere, bisac marisat ireben, ima stra risigat sem, rasat sahem ce pocas sems, aris es, sac marisi permere, bis tu es. Zogadat Twitterul, mai es programe, marto, ceai stisul, am asta obrundebi, s-a iertat, s-a hrănit, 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 s-a Mă picrop, am zis, ce înseamnă că trebuie conda, da, adgilebze, soptismul unui bis, sam ministru, starum adgilebze, ca școala raionului, ce am tohovet rom, matma, es, am programe, bizo, prom, meti im ușa onda, șehutet vecea e epsta, ca o ați notis programe, vom meti ce e leva aricianda, sa ceru ecos, monetele obis mireba. Concretulat, ce ai zemi martului program, arătu că n-axene, ca soptul sam o nouă tehnică, magtemaze, ce ai sacrepita sa sclavi aparate bis, Canada finanțează bis proiecte, am văzut da, magram rogurt plantații bis reabilitații programe și gitarit, sunt copili arag mucita da, gasulces practicula tarcet ma mece, monatile obar mi am programe și da, ești ceai sa crepi da sa sclavi aparate bi, ar și ei zina, șem de ce dau schedit, mizeze bi, avar cuiet, șeuhtit mece,
Canada pinașe bis tânxa, Kaiser da sule xlaxan ori cu Cristin Miegez, când ați scutit leba proiectul smartușa agentoșirom, ert cei sasclava să greb paparadze, xutasilari din atasilaram de Kaiser da Canada pinașe ba. Strulă de aparati. Strulă de aparati găcni, scuta scuva modificații sări ert cățiani. Anu chel misat do micne ba permele. Chel misat do micne ba, da xulu bit sâșoalu trubi angarișot. Samuzdat 80% suparaus. Tot itan vikneba es programa zalashi daguianebuli kho ar ari fermerebistvis. Am tristvis daguianebulia samtokharot, magram sasxlav sheileba mousros da zirtadat mepikhrop ro ise ugazapkhulidan sheeshvelebat. Anu tsels u verisargeble sam programit. Tsels u verisargeble samtokharot. Kho da momavaletlidan uka sheezleba. Indora iqo itsit ai ert subyektse iqo erti aparati da ekhla adamias ro 3-4 da Cutia ta se hectare plantația, ești aparat izgulit, ești sabute, ești șegrove, bonda, ești auditi un echarto, ragați, indeni sabute, nu am ogro, aruhim dat, ești aparat izhidu, ești subiect. Se hlice, în cadavc, uite, te șevita necile bebida, ești subiect, care ești ceai sacrepan, s-a sclav aparat din vohteba. Muergo permere, psu. Imedia, es programa, lisbolostuis, am gazapolostuis, mai înțeleg ușa. Export, ce minte, gada, uite, ce export, ok, ne bi, ce am arătat, lisa, cu odurcelia, mocliare, ramdina, duart, concurentul, le bi, schada, schua, ok, ne bi, ce al sunt cire, ce mcir, da, export, da, este, tu ai nigan, mărte, bamos, meni, cu sa am zeu, harisfiani, potli, screpa, su, ca ușir, de bai, scola, pe ei, un guitrat, ramdina, guax, moțuli, spazre, biromelit, ce guzmazat, ce guzmazat, cartulii ceai ca idot da ramdenat vitvisept să exportă potențial tu guacu să mișe sațile globa. Sam țuharul tehnic cerut că ai să exportă bazre biru a vitvisot amdeni producția țara guac. Ai imitom că este potriz deficit și eu se vadă meti producții țarmă baris relevantului ce întuis. Să exportă bazre bi este cei leba dau aharis hot gavana țilot. Se igi aris cartulii ceai saheoba este de grețul de buli. Agura ceai, 1 kilogramiani daţnehili ceais aguris pormis ceai, romelic scetteba lao ceaizgan, nasclavi masalizgan, da, am izdirit adi monhmare pe el da bazaria, adis mongoleci, da scotasuris, zalian cargi sa export o bazaria, meure saheuba ceai sesaris, șavidam țoane ceai, ședarebit dabali harischis, anu ara elitaruli, romelic bazaria ari șu Azia, Da, aris elitarul ceaiș producția, martla, talian, magali harischi ceaiș producția, romelic cizar, mă iubam, cirera odenobit, mă gram, kide vertelam, talian harischiani, eseti ceai gadis, cirera odenobit, opelis sa mușta ca și discuie, se tocmai rogă, balti inspireci, balti inspireci, scuie gnepsi, scuie gnepsi, scuie gnepsi, scuie gnepsi, scuie gnepsi, da, agmosalut europis, scuie gnepsi. Rad ce guizlia, isca guacu, tu aris meti șesadzle bloba, ce guizlia meti ceai gauit anotata, tu ai tsnoba dobara, aus cartul ceai, araris, sakmaris realizația, am cu ne și tu, ce guizlia, esca uit, esra odenoba, ca uitota, isu cu miguacu. Aris, momente, birodesat, cartul ceai, producții, elitarul ceai, zemac sau bari, deficitul ca cineva, aris mothona. Aris mi-a dat o debă, am văzut, aris momentul în care producția aris da, dar ușor se exportă bazari, ci e debă. Zalian, ca o tori situație, am cu tot gerge robit. Aris tasala gebelia, mocletra, aris perioade, birodesat, aris mothona da. Mi-a dat o debă, s-a vrut, herheb, dar aris perioade, ca producția aris da, aris bazari. Anu, rogor, tu ai garantirebul bazare bi aris. Aris este să ierge radi motorul. Este, este amoki de boli. Da, vin. Zilit a dat, tuton metarme, unda, mascnes, magram, ehle, saham zbo s-o roli, acrogoria. Unda e jos, ce ni s-a zrit, rogor, zhvino și mohta. Magram, guin opro. Maștaburia. Vidi, dar gida maștaburia, ca astro, cea este alianice. Popularizația. Magram, am popularizații, stuisat un acondest arsadgeni. Am jama tu cu ce mi s-a zărit guaux, este producția romelit, hai să spunem ce vizlia, gauitanut, europis, scolez sau că tu s-o bazre vzeți. Da, mă gândesc, rau de nubă și eu, ce am urcen, ia și el, va sahar tu pe magalitat, ca că tu s-o gorzi huinoșia, da, pinasos, camopenebi, pazurobebi, scoada scoa cu ecnepsi, da, cartul ceai scauțios, popularizația. Am zis, vedeți, sau nu mă gândesc, deci se popularizația, mă gândesc, că tu trombot, hona, ca ce te zice, nu e gargau pe tot. Este rece heba export, dar rece heba. Și da bazar, s-a cuprom meti
შესაძლებლობები გვაქვს რომ ქართული ჩაის წარმოება გავზარდოთ. Მე პირადად მიმაჩნია რომ ჯერ შიდა ბაზარზე უნდა ავითვისოთ მაქსიმალურად და შემდეგ ვიფიქროთ ექსპორტზე. Შიდა ბაზართან მიმართებით მე მინდოდა მეკითხა, ანუ მეწარმეების არაერთი პოზიცია ჰქონდა ჩვენ რამდენიმე კვირის წინ. ისინი ამბობენ, რომ უჭირთ ქართულ ბაზარზე თავის დამკვიდრება. ეს უკავშირდება ქსელურ მარკეტებში შესვლას, იქ ფასებზია საუბარი, გაყიდვა წინასწარ თანხის აღება და ასე შემდეგ. თქვენ რომ გვითხრათ, თქვენი გადმოსახედიდან როგორც ასოციაციის პრეზიდენტს, რომელსაც ბევრ ფერმერთან აქვს შეხება, რა პრობლემებია ქართულ ბაზარზე თავის დამკვიდრებასთან? Მიმართებით და აქაც უნდა იყოს რა სახელმწიფოს როლი როგორც აი მაგალითად ექსპორტის მიმართულებით. Რა პრობლემებს ასახელებენ ჯერ ფერმერები ამ მიმართულებას? პრობლემა უამრავია, მაგრამ რა არის იცით აი საბაზრო ეკონომიკის პირობებში სახელმწიფოს როლი ნაკლები უნდა იყოს ალბათ. არ უნდა გამოკვეთო რაღაც ისე საბაზრო ეკონომიკას პირობებში ყველა თავის თავს უნდა მიხედოს, მაგრამ ისეთი დარგი როგორიც ჩაია, რომელიც ასე ვთქვათ ამ ყოფილი საბჭოთა კავშირის ნგრევის შემდეგ ძალიან დიდი დეპრესია განიცადა. ჩემის აზრით რაღაც წახმარება მაინც უნდა რა, რაღაც თუნდაც სახელმწიფო პროგრამა ვახსენეს კარგია, მაგრამ სხვა რაღაცებიც უნდა დაეხმაროს. არა მარტო სახელმწიფო, არამედ აი ქსელური მარკეტ მაღაზიები ახსენეთ თქვენ. რაღაც პატრიოტიზმის მით ვერ შეხედავ საბაზრო ეკონომიკის დროს, მაგრამ რაღაც ესეთიც უნდა იყოს. მე ვიცი ზოგიერთი ქვეყნები, რომელიც საკუთარ პროდუქციას უფრო მეტ შეღავათებს აძლევენ საკუთარი ქვეყნის წარმოებულ პროდუქციას, ვიდრე იმპორტირებულს. ამიტომ ამ კუთხითაც აი ქსელური მაღაზიები დაუშვათ ერთნაირი მიდგომით არ უნდა იყოს ქართულ ჩაისა და იმპორტირებულ ჩაისა. რაღაც შეღავათები უნდა გაუწიოს ალბათ ადგილობრივ პროდუქციას. ერთადერთი გამოსავალი ეს არის, იმიტომ რომ სახელმწიფოს როლს თუ შევხედავთ ამ კუთხით, მაგალითად აი ქართული კარგი ქართული ჩაი რო აწარმოო, ელიტარული ქართული ჩაი. იმას თავისი თვითღირებულება აქვს, კარგი ფოთოლი უნდა მოკრიფო, იმ ფოთოლს სწრაფად გადამუშავება უნდა, ტექნოლოგიის სრული დაცვითონა გადაამუშავო, ამას დანადგარება უნდა სპეციალური საბჭოთა კავშირის დროინდელი დანადგარება რა, გადაიარაღება უნდა ფაბრიკას, ეს უზარმაზარ დანახარჯებს მოითხოვს, კარგი პლანტაცია უნდა ჰქონდეს. ეს ყველაფერი პროდუქციის თვითღირებულებაზე აისახება და საკმაოდ მაღალი თვითღირებულება აქვს მაღალი ხარისხის ქართულ ჩაის. მე იმის დაფასოება და ისე ის რომ მოხმარებლისთვის იყოს მიმზიდველი და თუ მაღაზიაში მე თვითღირებულებითაც ვერ გაყიდე, მაშინ პროდუქციის წარმოებას აზრი არ აქვს, ხო? ანუ იმპორტირებული ჩაი არის პრობლემა. აქ დგება უკვე კონკურენცია იმპორტირებულ ჩაისთან. იმპორტირებული ჩაი, ვისაც შემოაქვს ესეთი მსხვილი კომპანიებია, დაწყებული ლიპტონი, გრინფილდი, უზარმაზარი შესაძლებლობების განსაკუთრებით აზერბაიჯანიდან შემოსული პროდუქცია, ეს აზერჩაი და რაც აზერბაიჯანიდან შემოდის, პრაქტიკულად 75% შიდა ბაზარი აზერბაიჯანულ ჩაისა აქვს ათვისებული. ეგრეთ წოდებული აზერბაიჯანულ ჩაი აზერბაიჯანიდან შემოდის. მარტო ფასის გამო ვერ ვუწევთ კონკურენციას, ვერ უწევთ ქართული ჩაი კონკურენციას. ანუ ხარისხობრივად არის კონკურენტული? ხარისხობრივად, აი მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ქართული ჩაი კონკურენტული არა, გაცილებით უკეთესი ხარისხის არის, ვიდრე იმპორტირებული ჩაი. ფასში როგორია სხვაობა? რადიკალურია ეს სხვაობა? ანუ მომხმარებელს არჩევანის შესაძლებლობა როგორი აქვს? სხვაობა კი არ არის. აი როგორ არის, იცით, დაუშვათ, შევიდა ქართული ჩაი და იმპორტირებული ჩაი ბაზარზე, ხო? თუ შენ ქართულ ჩაის სიტყვაზე ვამბობ, ერთ შეფუთვას დაადებ 3 ლარს. იმპორტირებული ჩაი 3 ლარი რო ღირდეს იმ პერიოდში, ის მომენტალურად დაწევს ფას, ანუ მას აქვს საშუალება ფასები არეგულიროს იმის მიხედვით, თუ ქართული ჩაი რა ფასით არის შეტანილი ბაზარზე. ანუ შენ ყოველთვის გაჯობებს ფასით, იმიტომ რომ ის დემპინგური ფასით არის შემოტანილი, იმას თავისი სახელმწიფო ექსპორტზე გატანის დროს სუბსიდირებას უკეთებს განსაკუთრებით აზერბაიჯანს და თურქეთს და ჩვენ ამის ფუფუნება არ აგვაქვს. ამიტომ ფასით ვერასდროს ვერ აჯობებ იმპორტირებულ ჩაის. რასაც დაუწევ, ის უფრო მეტად დაუწევს ფას. ეს არის დემპინგი. თქვენ დემპინგთან დაკავშირებით კონკურენციის აგენტოსთვის გქონდათ მიმართული? კი, კონკურენციის აგენტოს ხოთასურის ყოველ თვეში ერთხელ გვახსენებს ხოლმე, რა ვქნათ, მომზადებულია დოკუმენტი პარლამენტში განსახილველად, მაგრამ რო ჩაუღრმავდები, ახლა მეც სიმართლე გითხრათ, თავიდან ესე მეგონა რომ მივიღოთ ეს კანონი, დემპინგის კანონი და ეშველება
cartul ce este. Inde nuanțe bine, mereșe, ramudin mereșe, hodra, mova, scot, ce în cazul ce hodra, bicconda, uscoile experte, tanațiu, mușavet, temping, discan, hurțele, vas, inde ni probleme bine, ahlab, sunt plate, se adu iliara, eroi, șemui, tanut, șemui, hod, temping, amatul în producția zeda, esușuile, scoile, pers. Arar se adu iliara, ramudin, miata, si nuanțea. Temping, rogal, că tu ragața și suliba unei șeitanu, i-i dan ragața canon, cu dubari, acci, canon, și imcam canon, și da, esi adu la tarcă. Dar ce-ți da ehmare poda? Vreți da ehmare poda, da, dempingul pasep și vegar și ai magal, da, din portiori. Versem uitans, producția tabal pași. Anu, ima sașoale bare, creba, tuitgire bole baze, nacleba, da, idos, sa cartoloși, tavisi producția. Ai tunda, ești niunasi, am dempit, am dat și rebi. Tau șat, ce mă uită, ești canonul, dempit, ceai sunt martebași. Importele bun ceai, importiori, așa e zleba, agzau lehneba, tempicul pași ca ghido, sau nu pasi dauțio, sau nu supleba, rehneba, dar momentul urat ca izdeba, xelși ceai spasi, rugurți importele bun, este cartulis. Anu, ești muhorebel ze. Se tot scamudis, mohorobis, dazarele, baho, tunda se sniuansit, ca să toalisi nebelie, ho, amitom esesia duilerari, mușo, tam sa se mă grem, rubis gata, scleba, da, rasmi va accepta. Tum sa concurenții sa agentul sa nevam, sa kit se gata, scotile, bismire, bismirma, ragamos sau alișeit le barce, bobdes, cartul ce ai popularizat, este tum da ca altgi obri bazarze, mohorobis, tu ești helmisa tu domnia, cartul ce ai haris, scola va pasept, ola scuinda, cargi producții, ce vizinot, cargi producția mi virtuat, dar am dinele da haris, helmisa tu domnia, este mohorobis, tu ești. Agebazet smidis, ragaț period, și rom, pazarze dam cu idrdes, simat legit hratesari, toar didmogebazet sau bariera, ragaț minimaluri, rentabilul baro daicuas, am cotrit, a se tu isi aherheben, magram, mi se ore problema ca era stucem zanet, nic, ti supermarkete, și cartul ce ai s producții, dar martul ce ai s producții, site, cartul ce arme bis producte, bisetana. Ძალიან გართულებულია, ისეთი პირობებია, რომ მიუღებელია ზოგიერთისთვის აბსოლუტურად. Პროდუქციის ცხერებულების გაყიდვის შემდეგ გადახდა. დიახ, დიახ, ესეც მეწარმეები ერთ-ერთი პრობლემა დასახელებენ ამას. პროდუქცია შეიტან იქ რაღაც თანხებია, კოსმოსური თანხებია ჩაის დარგისთვის მით უმეტეს, წინასწარ უნდა გადაიხადო და მერე რეალიზაციის შემდეგ. Permere ma homar undați inast artanhis mobilizeba muahtin on raime pormit, ikneba es ragat shegavatiani credit, ikneba es anu sadaris gamosavali vamhel sakmaot beuri tanha davkharjet imistvis rom moguhtina chais plantatsiebis eksploatatsia tanada finansebis programebia byudjet ikharjeba tanha programistvis da tu realizatsia ver muahtinet mit umetes adgilobriu bazarze mashin programas ramdenad gamartsebis realizatsias rat sheheba me ar vambop rom tsarmobuli producția gauki da virceba. Mă vom proces, tuiton, este procesi gauki da virceba, zalian, se tocat rtuli. Da, cvalo, se tocat mecarmero, este realizația gauki da virceba. Camusa valer, se erta derti. Erta derti era, beuria, magram, un am warcio, este tirul meu, ce pro, ahlos mi-i consam camusa valtan, este aris exporti, rogurt sau tuci cartuli ce este popularizația, mohtez da, racele, ba meti, kvehana un avitisot, militarul ce ai scăzut a idat, da, ce e și da bazars, ac rogorme unde mohtes ce ai stuit girebule bișem țireba. Am ascide uamravi componente ahlus. Tuit girebule vor șem țirdes.
შემცირ დესკერა იზრდება ფაქტიურად ახლა თვითღირებული, მაგრამ გამომდინარე ენერგომატარებლები გაძვირდა, ორი წლის წინ დენი გაზი, რაც გადამუშავება სჭირდება, ეს ყველაფერი თვითღირებულებაზე აისახა. Ამიტომ, რა ვიცი, შეიძლება რაღაც შეღავათები პირველ პერიოდში, რომ ბაზარზე, შიდა ბაზარზე მას დაემკვიდროს ადგილი, მე წარმოებს მიეცეთ შეღავათები. Ან გაზაფხულისთვის სხვათაშორის მე რო პროგრამები ვახსენე, ერთ-ერთი პროგრამა ესეც არის აგროსესხი. დიახ. აგროსესხი, ამას მე ჩაესწვისაც ხელმისაწვდომია ეს აგროსესხი, სადაც სახელმწიფო ბანკიდან აღებულ სესხზე რაღაც პროცენტს უხდის, ხო? მაგრამ ამისთვის უნდა კონდეს მეწარმე რო ხარ და ჩაის ფაბრიკა რო ხარ, ჩაის მწარმოებელი, უნდა კონდეს ისეთი ფინანსური სიტუაცია, რომ ბანკში სესხის აღება შეგეძლოს. ყველა სესხს ვერ მისცემენ, ზოგს ვალი აქვს, ზოგს არა აქვს ისეთი რეალიზაცია, რომ ბანკ ამისთვის სესხი მისცეს. ამიტომ ამისთვის უნდა მოემზადოს, რომ გაზაფხულზე, ეს საერთოდ ჩაის დარგი როცა აღორძინებული იყო და ბევრ ჩაის ვაწარმოებდით, მაშინაც გაზაფხულზე სახელმწიფო სესხებს გასცემდა და შემდეგ რეალიზაციის შემდეგ აბრუნებდნენ ხოლმე. ესეთი საწყისი თანხა რო ამხელა თანხა დახარჯო, პრაქტიკულად არც მაშინ არ იყო. Ანუ საჭიროა გავსი მექანიზმი, ისევ სავარაუდოდ. მექანიზმი რა, ეს სესხის პრობლემა იყოს, რაღაცა შეღავათიანი სესხი არსებობს თუ სახელმწიფო ფინანსებს რაღაც პროცენტს, მაგრამ ბანკები ვერ გასცემენ სესხს, თუ შენ არ ახარ ის სუბიექტი, რომელსაც შეიძლება ბანკი ენდოს. ბატონ თენგიზ, ჩვენ ბევრი დრო აღარ გრჩება სეზონი. შეიძლება ამას დავამთავრებ ამ თემას, ამას ამ საკითხზე სხვათაშორის ახლა ჩვენი ასოციაცია მუშაობს, რომ ეს თემები, რომ სუბიექტი, ჩაის მწარმოებელი სუბიექტი გახდეს მიმზიდველი ბანკისთვის სესხის ასაღებად, სეზონის ბოლოს დაფაროს. შვეიცარიის რა არის ეს ინიციატივა მოკლედ? შვეიცარიის განვითარების სააგენტოს პროექტი, პროგრამა არის, ახლა ამ პროექტში ვიღებთ მონაწილეობას და იმედია სექტემბერში ალბათ კონტრაქტის ხელმოწერაზე მივალთ. ჩვენ რამოდენიმე ჩაის მწარმოებელ სუბიექტთან ბიზნეს ფინანსურ ოპერატორებს დავიხირავებთ და ყველას, ვისაც სურვილი აქვს უკვე შერჩეული იყოს ეს 20-მდე საწარმო, ეს ფინანსური ოპერატორები მოუწესრიგებენ ფინანსურ სიტუაციას ყველა საწარმოს, რომ ის გახდეს მიმზიდველი ბანკისთვის და ბანკში შესაძლებელი. რა რაოდენობის ინვესტიციაზეა საუბარი? ინვესტიცია ბანკისგან, რომელსაც შვეიცარიის განვითარების სააგენტო ახსენეთ, ხო? ჩვენ ასოციაცია თუ ეს პროექტი ავიღეთ, ხო? ჩვენ მე ვქირაობთ ფინანსურ მენეჯერებს, რომლებიც მოუწესრიგებენ ამ ჩაის საწარმოებს ფინანსურ სიტუაციას და მიიყვანენ იმ კონდიციამდე, რომ მას შეეძლოს ბანკიდან სესხის აღება ან პროექტის დაწერა და ინვესტორის მოძიება, დონორის მოძიება და ასე შემდეგ. სხვათაშორის ეს ძალიან კარგი პროექტია და იმედი მაქვს, რომ ეს განხორციელდება. გასაგებია, წლევანდელმა სეზონმა როგორ ჩაიარა? როგორც წინა სეზონებმა, ასეთი სირთულეებით და იმითი. რაც შეეხება ხანდახან ახლავს ხოლმე გაზაფხულზე ყინვები და პლანტაციების გაფუჭება, ეს არ ყოფილა მოყინო, ასე ვთქვათ. აი, მივიღეთ ის რაოდენობის ნედლეული, რაც მოლოდინი იყო რა და ხარისხობრივად, რასაც პლანტაცია გვაძლევდა საშუალებას, ის პროდუქცია მივიღეთ და ვაწარმოებთ და გაყიდვებიც ასე თუ ისე მიმდინარეობს. მთავარია პროდუქციის წარმოების გაზრდა, შესაბამისად ბაზრების თუ გაიზრდება, თანდათან ფეხზე დადგება დარგი და მერე სახელმწიფოს დახმარებაზე ნაკლებს ვისაუბრებთ და მივხედავთ ჩვენ თავს. და ბატონ თენგიზ, მივხედავთ იმისა, რომ ჩვენი საუბრის მთავარი თემა და მიმართულება იყო ჩაი, მინდა თქვენი საქმიანობის კიდევ ერთ მიმართულებაზე ძალიან მოკლედ ვისაუბროთ. თაფლი არის თქვენი საქმიანობის კიდევ ერთი სფერო და ტურიზმი ამ მიმართულებით რა გამოწვევები და რა პრობლემებია ამ მიმართულებით, რაზეც თქვენ საქმიანობთ მეორე მხარეს? თაფლის. დიახ, ფუტკრეულს რა შეიძლება. Ჩვენ პარალელურად გქონდა ესეთი პროექტი, შევიმუშავეთ მეფუტკრეობის მდგრადი განვითარება საქართველოში. ამაში ჩეხეთის განვითარების სააგენტოს დაუკავშირდით, ჩეხეთის საელჩოს გავლით და თბილისის მერიამ გამოყო მიწა უზურპროქტით ბაგებში და ჩეხეთის განვითარების სააგენტოს დაფინანსებით ბაგებში ავაშენეთ მეფუტკრეობის რეგიონული ცენტრი. ძალიან ლამაზი და თანამედროვე შემოქმედება, ლამაზი ეზოთი კი ფუნქციონირებს, სადაც ტარდება ტრენინგები მეფუტკრეებისათვის სხვადასხვა დონის და ასე სასწავლო ცენტრია მოკლედ რა. და რა სიახლეები ხომ არ გაქვთ რაიმე დაგეგმილი ამ მის ბაზაზე, ამ სასწავლო ცენტრის?
ჩვენ იქ ვაწყობთ გამოფენებს, მეფუტკრების შეხვედრებს, ტრენინგებს, რამოდენიმე ტრენინგი ჩატარდა უკვე. Სკოლის მოსწავლეებთან გვაქვს კიდევ ურთიერთობა, მოდიან და ექსკურსიაზე ვატარებთ. იქ ვაჩვენებთ ფუტკარი როგორ მუშაობს, როგორ მიიღებთ თაფს, გარდა თაფლის მიღებისა მეფუტკრების სხვა პროდუქტებზეც გვაქვს აქცენტი გატარებული, იმიტომ რომ საქართველოში მაინც კონსერვატიულად უყურებს მეფუტკრეს, ფუტკარი არის მხოლოდ თაფლი. Ასე არ არის ცივილიზებულ და განვითარებულ ქვეყნებში მეფუტკრეობის პროდუქცია, პროდუქციაში თაფლის წილი არის სადღაც 30-40%. დანარჩენი 60% შემოსავალი აქვს მეფუტკრეობის სხვა პროდუქტებიდან, როგორიც არის ყვავილის მტვერი, ფეგუნდას ეძახიან მეორენაირად, ფუტკრის შხამი, ფუტკრის რძე, ასე დინდგელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უამრავი საშუალება მეფუტკრეობაში გარდა თაფლისა და აი ამ არის ჩვენთან ამის პრობლემა ცნობიერების. კი, არის და აი ამ კუთხით ვატარებთ ტრენინგებს გამოცდილი სპეციალისტები, ვინც აქვს მეფუტკრეობაში. დღესაც მიმდინარეობს რამოდენიმე ტრენინგი, უკვე ჩატარდა და კიდე დაგეგმილი გვაქვს საქმეების გაკეთება. შეეხება მეფუტკრეობას. ძალიან დიდი მადლობა. ტურიზმი, აპი სახლი და ასე შემდეგ, ყველაფერი ჯარა, ძველი მეფუტკრეობა და შემდეგ, ასე რომ ძალიან საინტერესო ობიექტი გაკეთდა თბილისში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თენგის, წარმატებები ქართულ ჩაის, ქართულ თაფლს. ეს გადაცემა რედაქტორი იყო მეკიმის წამყვანი ჟურნალისტი ინგა მურუსიძე. ჩვენს კითხვებს დღეს მეჩაიეთა ასოციაციის პრეზიდენტი თენგის სვანიძე პასუხობდა. დიდი მადლობა ნახვამდის.